სასტუმრო ჰოლიდეი ინში სამხრეთ კავკასიაში მცხოვრები პოლიტიკურად აქტიური ქალების შეხვედრა შედგა. შეხვედრა კონრად ადენაუერის ფონდმა უზრუნველ ხო. ჩვენ როგორც ადენაუერის ფონდმა გავაკეთეთ ინიციატივა, რომ შეგვეკრიბა ქალები სამხრეთ კავკასიიდან, რადგან ჩვენ ფიქრობთ, რომ ქალების მონაწილეობა და ჩართულობა პოლიტიკაში უმნიშვნელოვანი საქმეა და ჩვენ გადავწყვეტთ ჩვენი სტრატეგიული შეკვეთა. ჩვენ გავაკეთეთ ინიციატივა, გავაკეთებინა საინფორმაციო მოგზაურობა გერმანიაში, სადაც მონაწილეობას იღებდნენ დეპუტატი ქალბატონები საქართველოდან, სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან და სწორედ მათგან წამოვიდა ეს პირველი იდეა, რომ ჩატარებულიყო არამხოლოდ დეპუტატებისთვის, არამედ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად ქალთა საერთაშორისო ფორუმი სამხრეთ კავკასიის მასშტაბით, სადაც სამივე ქვეყნიდან მიიღებდნენ მონაწილეობას ქალბატონები. შეხვედრა სომეხი და აზერბაიჯანელი დეპუტატები ესწრებოდნენ. მათი თქმით, მსგავსი შეხვედრები მნიშვნელოვანია როგორც ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის გაუმჯობესების, ასევე ევროპული გამოცდილების მისაღებადაც. ქალთა მონაწილეობა პოლიტიკაში ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა ის გამოცდილება, რასაც ადენაუერის ფონდი გვთავაზობს. ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის კუთხით აზერბაიჯანში მდგომარეობა ცუდი არ არის, მაგრამ არც ბრწყინვალეა. ამიტომ გვინდა, რომ ყველაფერი გავამოჯობესოთ. Я думаю, что мне очень интересно, потому что, во-первых, затрагивается очень интересная тема работа женщины в политике и вообще деятельность женщины. Мне интересно в особенности работать с разными национальностями нашего региона. Я думаю, будет очень интересно на самом деле. ქართველი დეპუტატები ფორუმს მეორე დღეს შეუერთდნენ. კონფერენციას არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Во-первых, это очень важная тема, потому что развитие нашей страны зависит от того, какая политика будет вырабатываться в этой стране. И потому вот как бы в Германии приехали женщины, политически опытные женщины из Германии, которые для нас исключительно важны, то, что они говорят. И не только для нас, для Грузии, но и для Армении и Азербайджана. Здесь присутствуют депутаты парламентов Армении и Азербайджана и лидеры неправительственного сектора. Репортажи МОМЗЕТА проект «Гендерула сенситивური информация гендерული თანასწორობისათვის საქართველოსში ფარგლებში», რომელსაც ხალთა საინფორმაციო ცენტრი ფონდის კვინა ტილკვინას ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს.